არ არსებობდა როლური მოდელი ქალის სასულიერო პირისა, არც ჩემს ეკლესიაში, არც ქართულ საზოგადოებაში. ეს როგორც ართულებდა საქმეს, ისევე ამარტივებდა. ართულებდა, იმიტომ რომ ოდესაც რაღაცა პროფესიას ირჩევ ადამიანს, რაღაც საქმის კეთება გინდა, ან ცუდი მაგალითი მაინც გაქვს, რომ არ გინდა რომ იმას დაემსგავს, ან კარგი მაგალითი გაქვს, რომ გინდა რომ აი ასეთი გახდე, ხო? ჩემი როლური მოდელები იყვნენ, ვისთანაც შეხება მქონია, იყვნენ სულ კაცები. ასე რომ, რასაც ვაკეთებდი, შეცდომას ვაკეთებდი, შეცდომა იყო ეს თუ წარმატება იყო, მე ვძერწავდი ამ მოდელს. და ალბათ აი ჩემს შემდეგ უკვე ეკნებათ იმ გოგონებს მაგალითი, როგორი არ უნდა იყვნენ მაგალითად, რომ რაც შეეშალა რუსუდანს, ეს აღარ უნდა გააკეთონ. ეხლა ნამდვილად შემხვედრია ადამიანები, გოგონები, ქალები, რომლებსაც უნდათ რომ გახდნენ სასულიერო პირები. მე მახსოვს პირველი რეაქცია, როდესაც ჩემი ეკლესიის ერთმა პატარა გოგომ თქვა, რომ გავიზრდები რუსუდანი უნდა გავხდეო. და იმაში მივხვდი, რომ ანუ ვიღაცებისთვის გახდა, რომ რუსუდანად გახდობა ნიშნავს რაღაც კონკრეტული საქმის კეთებას, კონკრეტული ნიშა გავხდი თუნდაც აი პატარა ქეთის ცხოვრებაში. ეპისკოპოსი, აი ამ რანგის ხელდასხმის ქალი, არა მარტო საქართველოში, ჯერჯერობით, რაც ვიცი, აი დღემდე აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებშიც კი არ ყავთ ეპისკოპოსი ქალი. ხო, ასე რომ, კი ბატონო, ჯერჯერობით ერთ-ერთი ვარ, ერთადერთი. He is Bishop Rusudan Gotsuridze of Georgia. Bishop Gotsuridze is a minority of a minority, a woman working in a predominantly male religious field and a religious minority operating in a society dominated by one faith. ჩვენთან საქართველოში იყო ძალიან ცნაური რეაქციები იმ ხრივ, რომ მაგალითად იმის გამო, რომ პროტესტანტი და თან პროტესტანტი ქალი დააჯილდოვა ამერიკამ, ამაში რა ქვია, ამერიკის საელჩოს ბრალი დასდეს, ნეგატიური გაწყობებიც ნამდვილად იყო. Bishop Rusudan Gotsuridze, a woman of courage. საინტერესოა, აი მიუხედავთ იმისა, რომ რამე რომ ხდება, უამრავი ჟურნალისტი მოდის ხოლმე, ხო, და ძალიან ხშირად იღებენ ხოლმე ჩემგან ინტერვიუებს, აი ეს ფაქტის მედია გაშუქება იყო ძალიან დაბალი. ძალიან ძალიან დაბალი. ვერ გეტყვირათ რა, იქაც არც ჩვენი ელჩი არ მოვიდა. მიუხედავთ იმისა, რომ მოწვეული იყო. ჩემ ქვეყნის წარმომადგენლები ჩემ გვერდით არიყვნენ. საქართველოში ამერიკის ელჩი, ვინც აკვავდა, ვინც წარადგინა ჩემი კანდიდატურა, ის ჩამოვიდა ვაშინგტონში და ის იყო ჩემს გვერდით და ჩემი ქვეყნის ელჩი ამერიკაში. ის არ ძანცნაური. იმისთვის დამარჯილდოვეს, რისთვისაც არ უნდა ჯილდოვდებოდნენ სასულიერო პირები. მე დამარჯილდოვეს იმისათვის, რომ მე ვარ ქალთა უფლებების დამცველი, ლგბტ ადამიანების უფლებების დამცველი და რელიგიის თავისუფლების საქმეს შეტანილი წვლილისათვის. ეს არის ჩამონათვალი იმ ტიპის ადამიანებისა, რომელსაც განიცდიან წნეხს. თუ ამათ არიცავს, თუ ამით გვერდით არ დგას სასულიერო პირი, რა არის სასულიერო პირო? იმითი დამეხმარა, რომ როცა უხსნი ადამიანებს, რომ იცი, მე ესა ვარ ამ ქვეყნიდან ვარ და უცებ, რომ მიშელ ობამამ დაგაჯილდოვა და რაღაცა კონტექსში ქსვავენ და უკვე იციან, რომ ვიღაცას ვის ელაპარაკებიან, რომ ეს ადამიანი არის მაგალითად ადამიანის უფლებების აქტივისტი ან რაღაცა. აი რაღაც კონკრეტულ ბევრი ახსნების გარეშე რაღაც კონტექსში ზიხარ უკვე და როცა ლაპარაკობ შენი ნათქვამი უკვე გას ესმით იმ განზომილებაში, რომელ განზომილებაშიც გინდა რომ ესმოდეთ. ეკონომიკური ზრდა, უსაფრთხოება, ხალხი გავიდა ქვეყნიდან, დაიცალა, ხო, ემიგრაციაში გავიდა, არ ვიცი, მთელი საქართველო განადგურდა ყველაფერი გარეშემო. როდესაც ესეთ მნიშვნელოვან დაკვეთებს ვერ ასრულებს ხელისუფლება, მაშინ ქმნის რაღაცა კვაზი დაკვეთების ილუზიებს, რომ თითქოს მერე რა რომ გაძვირდა ყველაფერი, მერე რა რომ შიმშილობს ხალხი, სამაგიეროდ ჩვენ რაღაცას ვიცავთ.
და იმედი აქვს, რომ ამითი მოიგებენ, რა ქვია, ელექტორატის გულს. სამწუხაროდ, უმციფარ დემოკრატიის განათლების დონის ასეთი, რა ქვია, არც ისე სასარგებლო სურათის მქონე ქვეყნებში ასეთი ქვაზი დაკვეთების მანიპულირება ჭრის ხოლმე. იმედია ჩვენთან არ გაჭრის, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში რაღაცნაირად ვაჩვენეთ, რომ არც ისეთი ბრიყვი მოსახლეობა ვართ, როგორიცა ვგონი ვართ. და იმედი მაქვს, რომ ეხლაც ვაჩვენებთ და ვერ მოახერხებენ აი ამ, რა ქვია, რაღაცების გადაფარვას ამ უცნაური მოწადინებით.